Polnisis muzeumshi akhalgazduli forumi gaimarta, romelsats estrebodnen tsarmomadgelebis sakhmtsipo strukturebidan. Gairos mosakhleobis fondis sakartvelos ofisis demokratiuli chartulobis tsentrebis kseli. Akhalgazrduli organizatsiebi da samokhalako sazogadoeba. Akhalgazduli forumi natsilia initsiativisa akhalgazrdebis sotsialuri tsvlilebebistvis, romelsats gairos mosakhleobis fondi demokratiuli chartulobis tsentrebis kseltan ertad kvemo kartlis regionshi akhortsielebs. Forumis mizania შექმნას დიალოგის სივრცე ახალგაზრდებისთვის, ადგილობრივი თვითმმართველობისა და სამოქალაქო საზოგადოების წევრებს შორის, რაც ხელშეუწყობს ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გათვალისწინებას. ფორუმზე ქვემო ქართლში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა ინიციატივის ახალგაზრდების სოციალური ცვლილებებისთვის ფარგლებში განხორციელებული აქტივობების პრეზენტაცია წარმოადგინეს და დისკუსია გამართეს. Უაღრესად მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ფორუმების ჩატარება, რადგან ჩვენ ვისმენთ და შესაძლებლობა ეძლევათ ახალგაზრდებს გამოთქვან და გამოხატონ თავის სურვილები, მოსაზრებები, თავისი ხედვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც თვითმმართველობისთვის, თითოეული მუნიციპალიტეტისთვის, შემდგომი ბიუჯეტირების ნაწილში, განვითარების ნაწილში, რადგან ახალგაზრდების როლი არის ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი, მათი აზრი, მათი ხედვები და მოსაზრებები. ეს იყო კარგი შესაძლებლობა იმისა, თუ რას ფიქრობენ ჩვენი მომავალი თაობა სხვადასხვა მიმართულებით და მათი ხედვების გაცნობის კარგი შესაძლებლობა იყო. პოლისის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა ყოველთვის მხარს უჭერს აქტიურად პოლისში მაცხოვრებენ ახალგაზრდებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მათი ჩართულობა თვითმმართველობის განხორციელების საქმეში. ეს ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარებისთვის და სწრაფი განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ჩვენ არაერთ პროექტს ვახორციელებთ ჩვენი ახალგაზრდების ხვალინდელი დღისთვის და თამამჩემელია ვთქვა, რომ ჩვენ აქტიურად ვითანამშრომლებთ ყველა ორგანიზაციასთან, რომელიც ჩვენი ახალგაზრდების განვითარებას ხელშეუწყობს. ახალგაზრდებმა, რომლებიც ჩართულები იყვნენ პროგრამაში ახალგაზრდების სოციალური ცვლილებებისათვის, შეიმუშავეს თავიანთი საკუთარი ინიციატივები, განახორციელეს საკუთარი ინიციატივები საკუთარ თემებში, რითაც ხელს უწყობენ სოციალურ ცვლილებებს იმისათვის, რომ საზოგადოება იყოს გაცილებით უფრო თანასწორი და გოგოსაც და ბიჭსაც და ქალს და მამაკაცს ყველას ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები, ისევე როგორც თანაბარი შედეგი განვითარების. შედგა ძალიან საინტერესო დიალოგი და რაც მთავარი, ახალგაზრდებმა მიიტანეს თავიანთი სათქმელი და ხმა იმ პირებამდე, სადაც გადაწყვეტილებები არის მიღებული ადგილობრივი განვითარების შესახებ.